თვალ დიდ ქალაქებში სწავლა იწყება. ამ დღეს მშობლები დიდხანს ელოდნენ, მაგრამ როგორც ჩანს, სასწავლო პროცესის აღდგენა ბევრისთვის სერიოზულ თავსატეხად იქცა. გავუშვათ თუ არა ბავშვები სკოლაში? განათლების სამინისტროს პანდემიის ერთი წელი ჰქონდა, რომ სისტემის ადაპტირება მოეხდინა. ნიკა გოგიჩაიშვილი გვეტყვის, რა უნდა ვიცოდეთ თვალინდელ დღეზე, რა მდგომარეობაში დახვდება ჩვენს შვილებს სასწავლო დაწესებულებები. თებერვალს სწავლა იწყება. ბავშვები საკლასო ოთახებს უბრუნდებიან და ახლა ყველა მშობლის საფიქრალიც და სანერვიულოც სწორედ ამ დღისთვის მზადება. მაგრამ საინტერესოა, როგორ ემზადება ხელისუფლება და განათლების სამინისტრო. რას აკეთებს იმისთვის, რომ ბავშვებს უსაფრთხო გარემო დახვდეთ? თუ სკოლების დაჩქარებული წესით მზადებას დავაკვირდებით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათთვის ეს გადაწყვეტილება მოულოდნელი იყო. ამ სიუჟეტზე მუშაობისას ორ მშობელს შევხვდი. ერთი უშვებს შვილს სკოლაში, მეორე არა. მაგრამ სიმშვიდე არც ერთ ეტყობოდა. მე ყველა შემთხვევაში ვუშვებ ჩემ შვილებს, ნუ მათი გადაწყვეტილებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი არის შეუცვლელი სასკოლო ცხოვრება. თუმცა მეორე მომენტი არის ძალიან ბღელავ. ბღელავ იმიტომ, რომ ჩემი შვილები საჯარო სკოლაში დადიან და არ ვიცი საჯარო სკოლა რამდენად მომზადებული იქნება ამ ყველაფრისთვის. ყველაზე მეტად იმის მეშინია, რომ ეს არ დაიწყოს რაღაცა ორი კვირა, სამი კვირა და ისევ არ დაიხუროს, იმიტომ რომ ეს მართლა სტრესია. ეს ერთგვარი შიში შეიძლება იმიტომაც არის, რომ მომზადების პერიოდს ვერ ხედავ. გონია, რომ აი ყველა მშობელმა ძალიან კარგად უნდა შეამზადონ თავიანთი შვილები. ყველაზე დიდ პრობლემად მე მიმაჩნია ტრანსპორტი. საფრთხეს ვხედავ აი სკოლის კარამდე. რაღაცნაირად ხდება ჩვენ ქვეყანაში სპონტანური გადაწყვეტილებები. სკოლას რო ხსნით და მხოლოდ ბავშვებზე ვსაუბროთ, იგივე მასწავლებლების ასაკობრივი ჯგუფიც უნდა გავითვალით წინ მდგომ. მე მგონი ჯობს, როცა საზოგადოების ჯანმრთელობაზეა საუბარი, მთელი ორიენტაცია ავიღოთ დისტანციურ სწავლებას. მშობლების უმეტესობას განათლების სამინისტროსა და სკოლების მიმართ ნდობა არ აქვს, რადგან მათთვის არავის აუხსნია, თუ როგორ და რა პირობებში იწყება სწავლა. იციან მხოლოდ ის, რომ ორჩაბათიდან სწავლა იწყება და მათ ყველა კითხვაზე პასუხი განათლების სამინისტროს მაგივრად სკოლებმა უნდა გასცენ. განათლების სამინისტრომ ძალიან უცნაური სტრატეგია აირჩია. კერძოდ ჩამოიცილა ყველნაირი პასუხისგებლობა, რომ რამე დაეგეგმა და ეს ყველაფერი გადაიტანა სკოლებზე. აქამდე სკოლები არ ყოფილან სამწუხაროდ ესეთი ავტონომიურები და აი ამ კრიზისურ მომენტში, როდესაც ყველაზე მეტად ჭირდებათ დახმარება და მხარდაჭერა, ფაქტურა დატოვა მარტო. სურვილი იქნებოდა, რომ ცენტრალიზებული, დეტალიზებული პროტოკოლები ყოფილიყო კიდევ მეორე რამდენიმე სცენარის გათვალისწინებით, სხვადასხვა ტიპის სკოლის, სხვადასხვა გეოგრაფიული არეალის მიხედვით და ასე შემდეგ. გეგმაც რაღაც თითქოს იქეთკენ უნდა იყოს მიმართული, რომ მინიმუმ თუ გამოვლინდება შემთხვევები, ისე არ მოხდეს, რომ ამან გამოიწვიოს მასიური დაკეტვა ისევ. და რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რა როლი აქვს განათლების სამინისტროს, ჯანდაცვის სამინისტროს, მთლიან მთავრობას, ხო? ახლა კი არ უნდა გადააბაროს პასუხისგებლობები სკოლას და უთხროს, რომ როგორც გინდათ ისე მოეწყეთ. უნდა დაეხმაროს და ეკითხოს, რომ რა შესაძლებლობები გაქვთ ახლა თქვენ და ჩვენგან როგორი ტიპის მხარდაჭერა გჭირდებათ. ცუდი მშობელივით ექცევა სკოლას სახელმწიფო და ეუბნება, რომ შენ თავისუფალი ხარ და რაც გინდა გააკეთე, მაგრამ თუ შეცდომას დაუშვებ, მე ჩემთან გექნება საქმე. Thank you.
როდესაც ხარ სახელმწიფო უწყება და სახელმწიფო ბიუჯეტს ხარჯავ, გაქვს გარკვეული ვალდებულებები. მაგალითად, შენ ინიციატივები, იქნება ეს რეკომენდაცია, იქნება ეს ნებისმიერი ქმედება, უნდა გამოსცე აქტად. აქტიც არ გამოსცა. განათლების სამინისტროს შემოიფარგლა ფეისბუქ პოსტებით და ვებსაიტზე დადებული რეკომენდაციებით. ასე ადმინისტრაციული ორგანოები არ მუშაობენ. კომუნიკაცია როგორი უნდა იყოს სკოლასა და მშობლებს შორის პანდემიის პერიოდში, თუ არ იციან, იკითხონ ნებისმიერ მშობელთან ან ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში მცხოვრებ ადამიანთან. ან გკითხონ ჩვენ და მოვუყვებით. ყოველ კვირეულ წერილებს უგზავნის სკოლა მშობელს, ამხნევებს და ეუბნება ორი კვირის ვადაში, ერთი თვის ვადაში რა მოელის მას და რისთვის უნდა იყოს მზად. აი ეს არის კომუნიკაცია და არა ერთი ფეისბუქ გვერდიდან მეორე ფეისბუქ გვერდზე მთავრობასა და განათლების სამინისტროს შორის ესეთი გადაკოპირებული რეგულაციები. ჩვენი სახელმწიფო და განათლების სამინისტრო კი არ მართავს პანდემიას, არამედ რეაგირებს და რეაგირება არ არის მართვა. ახლა თითოეულ სკოლას ურთულესი საკითხი აქვს გადასაწყვეტი. ისე უნდა გაწერონ და უზრუნველყონ უსაფრთხოების გეგმა, რომ არც ბავშვებს და არც მასწავლებლებს საფრთხე არ შეექმნათ. თუმცა საყურადღებოა, რომ ყველა სკოლას ერთნაირი, როგორც ფინანსური, ასევე ინფრასტრუქტურული რესურსი არ აქვს და მიუხედავად მათი კეთილი სურვილებისა შესაძლოა რეგულაციათა ჯაჭვიდან, რომელიმე ერთ-ერთი რგოლი ამოვარდეს, რაც ვირუსის გავრცელებას ვეღარ შეაკავებს. ჩვენ ველოდით, რომ განათლების სამინისტროს არა არჩევანი დაეტოვებინა იმ საკითხებზე, რაც უსაფრთხოებას ეხება, არამედ ნაციონალური სტანდარტი დაედგინა და ეთქვა, რომ მაგალითად ერთ ოთახში, ვთქვათ, რაღაც რაოდენობაზე მეტი ბავშვი უბრალოდ არ შეიძლება და თუ თქვენ ამას ვერ აკმაყოფილებთ, მაშინ არჩევანი არ არის, ბავშვის დაცვა არის პირველი. აი ეს გააკეთა, ანუ არჩევანი და დისკრეცია მისცა იქ, სადაც ბავშვების სიცოცხლე და უსაფრთხოება არის. ჩვენ ვერ გრძნობთ, რომ სახელმწიფო ზრუნავს შვილზე და თუ ჩვენ ხვალ სკოლაში გაუშვებთ ბავშვს, ის არ გახდება გარკვეული ადამიანების გაუაზრებელი და სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილებების მსხვერპლი. განათლების სამინისტროს ნაცვლად იმ მშრალი და ზოგადი რეგულაციებისა, რომელიც სკოლებს გადაუგზავნა, შეეძლო გაეკეთებინა კონკრეტული გეგმა, რაც შედარებით უფრო ზუსტად აღწერდა მოქმედებათა ჯაჭვს, რისი საშუალებითაც იხელმძღვანელებდნენ მშობლებიც და საგანმანათლებლო დაწესებულებებიც. ბავშვთა უსაფრთხო ტრანსპორტირებაში მნიშვნელოვან როლს ითამაშებს მუნიციპალური ტრანსპორტის ჩართვა, ანუ თითო კლასს, რომ მოემსახუროს სამარშრუტო ტაქსი ან ავტობუსი. უნდა მოხდეს ბავშვთა ნაკადების მართვა. თითოეული კლასისთვის შესვენება უნდა იყოს სხვადასხვა დროს, რადგან ბავშვები ერთმანეთთან არ გადაიკვეთონ. სველი წერტილების ინტენსიურად დეზინფექციისთვის და ვირუსის გავრცელების რისკის შესამცირებლად დასვენებაზე საპირფარეშო უნდა დაიკეტოს და მხოლოდ გაკვეთილის მიმდინარეობისას უნდა იყოს ხელმისაწვდომი. მუნიციპალიტეტმა უნდა უზრუნველყოს სოციალურად დაუცველთა სტატუსის მქონე ოჯახში მყოფი მოსწავლის პირბადით უფასოდ მომარაგება. რაც შეეხება კვებას, თითო ბავშვს უნდა დაურიგდეს საკვები ერთჯერადი კონტეინერებით, რომელიც მოხმარების შემდეგ განადგურდება. თუმცა ვხედავთ, რომ ამ ყველაფერზე არც მთავრობას და არც განათლების სამინისტროს არ უფიქრია, ან უფიქრია და არ გაუკეთებია. გარდა ამ რეკომენდაციებისა, ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორ მიუდგება სკოლა ბავშვს, რომელიც ამდენი ხნის შემდეგ პირველად უბრუნდება საკლასო ოთახს. ძალიან ბევრი ბავშვი, აი ამ ერთწლიანი, ასე ვთქვათ, ჩაკეტვის შემდგომ სერიოზული ემოციური პრობლემები დაბრუნდება სკოლაში. მე მაქვს კითხვა, ამაზე იფიქრა, იკვლია თუ არა ჯანდაცვის და განათლების სამინისტრომ და აქვს თუ არა მზად რაიმე, ასე ვთქვათ, გეგმა და უშუალოდ ემოციურ ცხოვრებას, რაც შეეხება ბავშვებისას და მათ ხელახალ ადაპტაციას სასკოლო სივრცესთან. ბევრი ბავშვისთვის, სხვათა შორის, სკოლა არის ხოლმე ის თავშესაფარი, რაც ოჯახში არ აქვს ხოლმე. ჩემი რჩევა არის, რომ მოვდუნდეთ, შევცვალოთ გარემო, ხო? არ იყოს ჯერ მკაცრი წესები, მივცეთ საშუალება მოქნილობის. ხო, ჯობია, რომ გავწიოთ მერხები და ესე ისევ დისტანციით, მაგრამ ძირსდავსდოთ, იქნებ თქვენთვის ეს უფრო კომფორტულია, ხო? რომ ბავშვებმა იგრძნონ, რომ მასწავლებელი ხედავს, რომ მათთვისაც არ იყო მარტივი მთელი ეს პროცესი და მასწავლებელი ცდილობს გარკვიოს, რა იქნება მათთვის რაღაც უფრო სასარგებლო,
და რა დაეხმარებათ მათ, რომ შემდეგ უკეთესად შეძლონ კონცენტრაცია. თუ ასე ვთქვათ, რისკები მაქსიმალურად არ შემცირდება დაავადების გავრცელების, ჩვენ შეიძლება მოგვიწიოს ხელახალი ჩაკეტვა. აი ეს უკვე როგორ აისახება ბავშვების ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, მათ ემოციურ მდგომარეობაზე, თუნდაც სწავლის მოტივაციაზე. მოდი ვიმსჯელოთ, რა არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი, რა დგას ამ შემთხვევაში სასწორზე და გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული ისე, რომ არც ერთ ბავშვს არ მიადგეს ზიანი, ხო? რამდენიმე დღის წინ 24 სკოლის დირექტორის მოადგილემ სკოლის დახურულ ჯგუფში დაწერა პოსტი, სადაც თავის შიშსა და სიფრთხილეს გამოხატავდა სწავლის დაწყებასთან დაკავშირებით. განათლების მინისტრმა იმის ნაცვლად, რომ დაინტერესებულიყო თუ რა იყო ამ ადამიანის შიშის საფუძველი, სკოლას მიმართა, რომ განიხილა დირექტორის მოადგილის აღნიშნული ქცევა. შემდეგ კი ამ ადამიანმა მეორე პოსტი დაწერა, სადაც თავის სიფრთხილეს უარყოფს და სრულ მზაობას გამოთქვამს. მასწავლებლების გაჩუმება იმ საფრთხეებზე, რაც მათ მიაჩნიათ, რომ მოქრებათ, ძალიან არაგონიერია, რადგან საფრთხეები რჩება, ისინი კვლავ შფოთავენ და ამ საფრთხეებისგან დაცვა მათი გაჩუმებით ვერ მიიღწევა. და როდესაც ის, ვისაც ევალება ბავშვის დაცვა, თავად გრძნობს თავს დაუცველად, ძალიან საშიშია. ყველავთან ხმნებით, რომ სკოლების გახსნა აუცილებელია და ყველა მშობლის გადაწყვეტილება, იქნება ის ბავშვის სკოლაში გაშვება თუ დისტანციურ რეჟიმზე დატოვება, არ შეიძლება მხოლოდ უარყოფითათან დადებითად შევაფასოთ, მაგრამ ვერ ვთანხმდებით და არ შეიძლება დავეთანხმოთ იმ გადაწყვეტილების სისწორეს, რომელიც მთავრობის მიერ სკოლების სპონტანურ გახსნას გულისხმობს. სრული ერთი წელი იყო იმისათვის, რომ სკოლის ინფრასტრუქტურა მოწესრიგებულიყო. შემუშავებულიყო გეგმა, რომელიც სხვადასხვა სცენარით იქნებოდა აღჭურვილი და მოვლენათა განსხვავებულ განვითარებაზე მორგებული. ხელისუფლებისა და განათლების სამინისტროს უმოქმედობა და კომუნიკაციის კრიზისი კი გვაფიქრებინებს იმას, რომ სკოლები 15 თებერვალს ისევ მოუმზადებლები ხვდებიან. პასუხისმგებელ პირებს და რგოლებს კი არც იმაზე უფიქრიათ, თუ რამდენად მძიმე შეიძლება იყოს ბავშვებისთვის ხელახალი ჩაკეტვა.